Arbuali enobastan brzolis programis parglepshi, sakartvelos mtavroba, 2018 წლის დეკემბრის ბოლომდე, 600000-ზე მეტ მოქალაქეს ჩამოაწერს ბანკების, ონლაინ ორგანიზაციებისა და სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტების მიერ აღებულ ვალდებულებებს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ვალების ჩამოწერის პროცედურა 15 დეკემბერს დაიწყება და 31 დეკემბრამდე დასრულდება. Რა განწყობა ამ ეტაპზე ბოლნისში და რას ფიქრობენ ბოლნისელები? ღონისძიებები, რაც ეხლა ტარდება, ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს გამოიხსნის, თუნდაც შიმშილით სიკვდილისაგან. იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა დაკარგა ბინა, ბევრმა ადამიანმა დაკარგა ქონება ამ თანხებთან დაკავშირებით. Და ეს წინასაარჩევნო არ არის, როგორც ზოგიერთ გონია, იმიტომ რომ ჯერ კიდევ გაზაფხულზე დაიწყო მთავრობამ ამაზე საუბარი და ველოდებოდი, რომ ყოფილიყო ეს. მართალია, მე თვითონ ეს არ შემეხება, მაგრამ ბედნიერი ვარ იმით, რომ ქართველი ხალხი დღეს ცოტას მაინც ამოისუნთქავს. მე მაგალითად მოხარული ვარ მაგიმისი რა, რომ ხალხი ვერა არ ქონდა საშუალება, რომ გადაეხადა, ხო? ხო, და თუ მთავრობა მაგას მიიღებს მხედველობაში და დაუდგება ხალხს გვერდზე, ალბათ ხალხიც იქნება მაგ მთავრობისკენ. უამრავი ადამიანი ხავ ჩვენ საქართველოს მასშტაბით გაჭირებული, რომელიც ბანკების ვალები აქვთ უსაშველოდ. და ეს ბატონ ბიძინა ივანიშვილის დამსახურება, ჩემი აზრით და ნამდვილადაც ასია, რომ ბატონ ბიძინამ ეს ძალიან დიდი ქველმოქმედებას აკეთებს იმისათვის, რომ ხალხს დაეხმაროს და ეს ესხები ჩამოაჭრას. დღეს ხალხი ისეც გაჭირებულია და ნამდვილად დადებითი ნაბიჯია მთავრობისგან. რა თქმა უნდა, დადებითია და ძალიან კაი იდეაა ხალხისთვის. საქართველოში ძალიან ბევრია ესეთი პრობლემატური სესხით ვალდებულებებით ხალხი და დაეხმარება ბევრ მოქალაქეს რა. ძალიან მომეწონა ეს შემოთავაზება. მართალია, მე არა ვარ მაგ სიაში, ხო, მაგრამ ვინც არის, ზოგი ფიქრობს, რომ რა, რომ დაიწყო მუშაობაო, რა მეშველება, რითგან ჩამომეჭრებაო და ამისთვის, რა ვიცი, სტიმულს აძლევს მომავალთაობას. მეც მაქვს სესხები აღებული და მე რომ გავიგე გამავი ტელევიზია, ძალიან გამეხარა და იმედი მაქვს, რომ მართლა ასე მოხდება. ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ბანკებისგან და მევახშეებისგან დაზარალებულ მოსახლეობას ნამდვილად წაადგება ასეთი ინიციატივა. თავარია, როგორ განხორციელდება და თუ შესრულდება ზუსტად რაც არის დაპირება. არ მგონია ოჯახი ვინმეს, რომ ბანკთან საქმე არ ქონდეს და მაგას თუ გააკეთებენ, მაგაზე კაი რა იქნება? ჩვენც ეგარ გვინდა.